აი ამ შვილის ახლა ჩემი დაბადების დღე. ესე გამაღვიძე რაღაცა. ნახეთ, ნახეთ. სადღაც მეხი ვარდება, ხალხო, ერთი უკვე ჩამოვარდა. ეს ის არ არის რომ დაფრინავდეს, მეხია. ახლა გამაღვიძა. რა გასტენია? Happy birthday to me. ნეტა ერთი ნეტი ტორტია დარჩენილი. აბა ვნახოთ, გუშინ ხო ვიყიდე? ვაიმე, ბონი, ბოდიში პატარა. აბა. რა იქნება აქ დარჩენილი? კაცო. ეხა შენ მეხუმრები, მე ამათ ვაიმე ბოდიში ამათ ეხუმრები შენ ამათ შესაძლებლობებს? მეხუმრები, ქალო? აბა ეხლა ტორტი პირველი რასაც მოკვეთავთ, 10-ზე იღება საკონდიტროები 20 აკლია. პირველი რასაც მოკვეთავთ ტორტია და მერე ვყიდულობთ 5 კილოს სამწვანეს და მერე არ ვიცით სად ვწვავთ, იმიტომ რომ წვიმს, წვიმს, წვიმს და წვიმს. და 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 და. და თუ მაინც იწვიმებს, მაღალსაც ვიყიდი მაგის დედაც. ოღონდ წვავს მაინც შამფურზე შევწვავ. კახელი ქალი თავის დაბადების დღე და ისე არ დაჩაჩა ნაკდებმა, რომ მწვადი ტაფაზე შეწვას. გესმით? აი ესე. მე მქონდა მე ნორმალური ვიქნებოდე და ღმერთო რა ბედნიერებაა. მადლობა ღმერთო რომ ამ ქვეყნად მომავდინე. რომ გადაწყვიტე რომ მე უნდა ვყოფილიყავი. Thank you, მადლობა. ყველაზე დიდი მადლობა ჩემო ძვირფასებო, ვინც პირადში მომილოცეთ, ვინც Facebook-ზე დაწერეთ, ვინც დილას გამაღვიძეთ ზარით, იმიტომ რომ რა ვიცი, იქნება არ ნახოს ჩემი შეტყობინებაო და მარტო მე კი არა ევა, ვინც გააღვიძეთ. ხო, ყველას ვინც დღეს მომილოცეთ, კიდე ვინც მომილოცავთ დღეს, ყველას მთელი გულით ვისაც ჩემთვის კარგი გემეტებათ და ვინც სამი დღის მერე ნახავს და იტყვის, უი, ამას დაბადების დღე ქონიაო და სურვილი ექნება მთელი გულით რომ მომილოცოს და შეწუხდება უიმე როგორ დამავიწყდაო, მაგათაც ყველას დიდი მადლობა, მიყვარხართ. მუა! რაც მთავარია მე დავიბადე ამ ქვეყანაზე. აუ, როგორ მომწონს ჩემი პაწაწუნა ჯვარი ნახეთ. ხო და ასე. ხო და ასე. ყავას ან მისატანებელი არაფერი არ მაქვს იუბილარ ქალს. ამიტომ აგერ ბატონო. იდეალ. სახარ. სუგარ, შუგარ. იდეალური მისატანებელი. ჯერ კიდე არ ვიცი რომელი ტორტი შევუკვეთო. სახლურიც არის ლილისაზე ისეთი გაბრაზებული ვარ, რომ მე მანდ არაფერს არ შევკვეთავ. სახლური ისა ვნახე და რა ვიცი, არ ვიცი, მადარტი ხო, მადარტია. ესე იგი გუშინ ისეთი ცოტა კრემი ქონდა, ერთი რატო არ გაჩვენეთ? ფოტო კი მაქვს გადაღებული, ჩავსვავ. ისეთი ცოტა კრემი ქონდა, რომ კრემი აღარ ქონდა ანუ ბაჩომ რო თქვა, რომ კრემი ცოტა აქვო, ხილით არის გაძეძგილიო, გამიკვირდა, იმიტომ რომ მადარტს ყოველთვის ქონდა ბევრი კრემი. კრემი არ არის, საერთოდ არ არის. ხო. ხო და აღარ ვიცი სად შევუკვეთო ტორტი. ვე ვე ვე. პლაკი პლუკი. პლაკი პლუკი ეს დავტენო ერთი თორე არ მეშვება. ეხა შეკვეთილი მაქვს ხალხო ტორტი და ველოდები ტორტს მოიტანენ 12 რო 20 აკლია წესით მაშინ. ხო და იქამდე ყველანი გავემზადებით და წავალთ დიდ კარფურში. უნდა ვიყიდოთ სამწვადე 5 კილო და ისა რა ქვია? კიდე რა? კიდე რაც მენდო. აბა ბელას ტორტიც გამოვიძახეთ და ემა ელოდება. This one უნდა. მოკლედ ხალხო, ეხა დღევანდელი ამბები და ჩემი გასაჭირი უნდა მოგიყვეთ. ესე იგი, როგორც კი გათენდა, მაშინვე სახლურში შევუკვეთე გლოვოთი ტორტი. ლილისში არ შევუკვეთე, იმიტომ რომ არ მომეწონა მაგათი ტონი და არც ფასი არ მომეწონა. აი ესე ორ დღეში გაზრდილი. ხო და შევუკვეთე რა საფირმო შევუკვეთე ხილის. კენკრა. როგორ მარტო ჟოლოსი არ არის. ხო და 10 საათზე სამ წუთზე გავაკეთე შეკვეთა. 10 საათზე სამ წუთზე და 12 რო 20 აკლა უნდა მოეტანეთ. 10 საათიდან 12 საათამდე. ჯერ ეწერა მზადდებაო და მერე ეწერა რომ კურიერიო ვერ მივიდაო ობიექტზეო. ახალ კურიერს ვეძებთო. არ იცვლება ეგ. რა გავქნა მე მეთქი? რა გავაკეთო? ისა. მინდა გაუქმება, მაგრამ რო გავაუქმო მერე შეიძლება იქ აწერია რომ თუ უკვე შეკვეთილი გაქვს და ობიექტმა აიღო, შეიძლება თანხა უკან აღარ დაგიბრუნდეს. მე მეთქი რა ვქნა, რა ვქნა. ხო და მოვიძიე გლოვოს ისა ნომერი, არსად ნომერი არ არის, არსად ჩატი არ არის, გადავირიე, გავგიჟდი. როგორც იქნა ისეთი გზებით მოვძებნე, ჩერეს, ნომერი დავრეკე, ეს ნომერი ვინ მოგცათო? ხო და მეთქი დაბადების დღის ტორტი მეკარგება, თქვა და დამებედა ეს და რამე ქენით თქო რა. ხო და აიო ეძებსო აპლიკაცია აქტიურადო, აქტიურად ეძებს აპლიკაცია იმასო. იკა შენ ტრაკია ჩემს სახესთან კადრში. ხო და აპლიკაციაო ეძებს აქტიურად იმასო. რა ქვია, კურიერს, პარტნიორ კურიერსო და მეთქი გავიდა 3 საათი და ავდექი და შევუკვეთე ეს ბელას ტორტი. ამათ უყვართ, მე არ მიყვარს ეს. უკვე გაჭრეს, რა თქმა უნდა. ევამ გაჭრა. ხო და ამასობაში ამ ტორტის ამბავი ისევ გაურკვეველია. წვიმს და მწვადი მინდა შევწვა და ესეთი ამინდია. ხო და ტაფაზე არ მინდა, შამქურზე მინდა. ხო და მოკლედ ესეთი სიტუაციაა რა. მერე მივწერე, მითხრეს იქ სადაც დავრეკე, რომ ჩატში ასე უნდა შეხვიდეო დახმარების ველშიო, უნდა მოძებნო ესო და უნდა დაუკავშირდეო, იქ დაუკავშირდი. და მერე, ანუ მე თუ გავაუქმებდი, თანხა არ დამიბრუნდებოდა, თვითონ მას უნდა უთხრა, რომ გამიუქმე თქო რა. ხო და გავაუქმებინე, ესე შეკვეთა, ჩამომეჭრა, მარტო მივიტანი საფასური. და ავდექი და სახლურში დავრეკე, მეთქი ესე დამემართა, მეთქი, აო, შენ იყავიო რამდენი ხანიო ვჯავრობდი, სამჯერ დავრეკე გლოვოსშიო. და ისა. შევთანხმდით, რომ გამომიგზავნია, ანუ ჩავურიცხავი თანხას და იანდექს ტაქსით გამომიგზავნა. ეხა ველოდები, რომ მოვა ტორტი. ჯამში მექნება ორი ტორტი. ხო. ეს ტორტის ამბავი. ეხა რაც შეხება მწვადს. სამწვადე ვიყიდეთ, გადასარევი სამწვადე მაქვს. პური არ გვაქვს, შოთის პური გვინდა. პური არ გვაქვს. და კიდე ისა, სასმელი ვიყიდეთ, იაგერი ვიყიდე. ხო იცით როგორ მინდოდა? ხო და იკას ვუთხარი, რამე ხო უნდა მაჩუქო მეთქი კაცო და ეგ ვალათ მაჩუქე ეგ მეთქი, კაიო. დამთანხმდა, ვალი კაიაო. ხო და მოკლედ ვალათ აქვს იაგერი. და მთავარი პრობლემა. ხო არ პრობლემა არისო წვიმს. ჩვენ არა გვაქვს მაყალი. ამ ბუხარში ცეცხლი რო ავანთო, რა ვიცი, ეს სახლი არა გიზგიზდეს. ხო და არ ვიცი რა ვქნა. კაფაზე არ მინდა წვადის შეწვა. ავანთო ფუნქციაში დავწვიფით მაგავი ახლა ესე რაღაც. აი ვაფშე და რაღაცეები ჩაყარეს. ისინი იყო რა ქვია. ეგ მაგათმა ჩაყარეს, მაგრამ ხო და მაშინ არ დამწვარა და ცეცხლი ენთო კაი. ისა იქ ყუთები და რაღაცები დაიწვა ქაღალდის და ის მალე დაიწვა და ამას უნდა კარგად გახურდეს, ჩაიწვას, ჩანაკვერცხდეს და რა ვიცი მერე იქ რომ ცეცხლი გაშლეს რა სად წავიდებ? ხო, ეხლა გარანტია არა გვაქვს და რა ვიცი. მაგის. იქნებ როგორია მან ბუხრის თავი? მაშინ იმას არ უთქვამს იმ კაცს რომ ანუ ანთებდი ან რამე და არ იყო პრობლემა ან რამე. არ ვიცი, ანთებდნენ თუ არა, მაგრამ მაყალი აქ ქონდა. აი აქ აივანზე ედგა მაყალი. აა. დომინოში დომინოში კი არა და აქ ჩვენთან რა არის ქვემოთ? გორგია. აგერ ასეთი ყველაზე ცუდი, ყველაზე ბანძი მაყალი 100 ლარი. ამის კითხვას მივესალმები თუ ფული არა ფულის პრობლემა. მივესალმები, მაგრამ ეს არ იქნება კაი ხარისხის. იცი რომლებია კაი? ეს არ არის ეგეთი. ადრე მქონდა და გადავაგდე მე. ისეთი უნდა იყოს, აი სქელი ჟეშტი როა უკვდავი. მაშინ სამგორში. ეგენი სამგორში იქნება. სქელი ჟეშტი უკვდავი, მაგრამ ძვირი იქნება, ბასიც ექნება სქელი. გორგიაში უფრო ძვირი იქნება. რავი, თუ გინდა წავიდეთ იმაში. მენანება ფული, მაგრამ სამაგიეროდ ნებისმიერ დროს შეუძლებს წვადის შეწვას. აი, ჭექა, კუხილი, თოვლი ფეხებზე კიდია, დადგი, მორჩა და გექნება და გექნება. ჯერ ახლა ის ტორტი მოვიტანო, ყავას დავლევ ტორტით და მერე წავიდეთ და ვიყიდეთ. ახლა მე მოდი მინდელი და ისა იძახიან რომ წვადისთვის, იძახიან რომ შეიძლება დიდუბეშიც იყოსო. რა? დიდუბეში ხო ბაზარია მაყალი, აი როგორც იქ იყიდება სამგორში. დიდუბის ბაზარი აი მეტრო. ხო. იქ სადაა ბაზარი? აუ, არის. მაგრამ მე არ ვიცი. თბილისი მოლშიც იქნება, მაგრამ ძვირი იქნება იქ. აუ, თბილისი მოლში არა. აბა იქ უფრო შორია. რა თბილისი მოლში ბიჭო, იცი რა ეღირება იქ? იქ მილიონერები დადიან. ხო, ისე მართალი ხარ, იქ უფრო ძვირი იქნება და აქ სამგორის ბაზარში შეიძლება ერთი 30-40 ლარი ისე მოიგო როგორც არა ხი. სამგორის ბაზარში შეიძლება ერთი 100 ლარად გაცილებით კაი იყიდო. ანუ აი 200 რო ღირს იქ, 100-ად შეიძლება ბაზარზე ყიდო. ხო, ხო. ჟეშტი არის. ჟეშტი მინდა, აბა ეხლა მაგის ცეკვა სიმღერა არ მინდა მე. რა იქ მეზობლებს ვინმეს ქონდეთ ხო, მაგრამ ყველა აგერ გამოდის და მიწაზე წვავს, არ მინახია ვინმეს. ერთი მაყალია აგერ, რომელშიც იქან ვერ შეწვა მაშინ. ის კატასტროფა იყო. ანუ ძალიან მაღალია ეს. და ის ჩაიწვა და მერე ეს იწובה, ეს ზემოთ დევს და ისა. იმას შორის დიდი მანძილია, ხო. ის რო იყო ნახშირი ქვემოთ, რა ქვია, ნაკვერჩხალი იყო ის რაზნიცა და მერე ჩემმა ნათლიამ მომილოცა დაბადების დღე. ვინ ეს? ჩემმა ნათლიამ, თინამ. რავი, ამინდის ოქრისთვის უკვე აღარა აყირებს იმას. ოთხამდე ჯერ რამდენი დრო? ოთხამდე უნდა გადაიღო. ოთხის მერე. ზუსტად რო ვიცო. ოთხზე, ოთხის მერეა, ზუსტად რო ვიცოდე. ეხლა ამის გვერდზე ვიცოდე, რომ არ აყირებს, გაველოდებდი რა. როგორ მიყვარს? ძალიან მიყვარს. ოთხის მერე გადაიღებსო, მაგრამ მე რა ვიცი. აბა სად ნახე ეგ? მერე რო დაანთებ და მაშინ წამოვიდეს წვიმა? აგერ ნახა კაცო ყველამ მიწაზე. ვინ ნახა? ნახე ამინდი, ნახე მერე არაა წვიმა. რაღაც მგონია რომ გამოიდარეთ ის უკვე მზე ხუთი შეერია მთაში. სად შეერია? მაგრამ ეხლა რომელი ორი არის? კი, ორის ნახევარი. აუ ჯერ სადაა რა ორ საათ ნახევარი ისე უნდა ელოდო ეხლა ამ ამინდს. მოიცა აბა ვნახოთ. თავზე ხელი ბაღპრობილი ასე. ეხლა ილოც. დაიცა კვლავ ბეზარი. რო გადავიდეს წვიმა. ხო, ოთხიდან აღარაა წვიმა. ორზე არის, სამზე არის, ოთხზე არ არის, ხუთზე არ არის, ექვსზე არ არის, შვიდზე არ არის, რვაზე იწყება ისევ. აჰა. აუ, იქამდე წვიმას გავადგინე. დაველოდოთ, თუ ჩემი ბედია მწვადი შევწვავ და თუ არა და ტაფაზე შევწვავ. და დეპრესიაში ჩავარდები. არა, მე მთელი წელი ამას ველოდი და ის მაყალით ერთხელ რო ვიყიდო, სულ მექნება. ხო და შეიძლება ეხა ჩვენ რო წავიდეთ იკა. ხო. სამგორში რამდენ ხანში წავალთ აქედან? აქეთ უფრო ნაკლებია საცობები ხოლმე. სამგორში მივალთ სადღაც დაახლოებით 25 წუთი გვინდა. 25 წუთში მივალთ და წამოვალთ 25 წუთი იქით, 25 აქ. ანუ 1 საათი გზა უხეშად რო ვთქვა. მაქსიმუმ 1 საათი თქვი, მერე პლუს ყიდვა ხო გვინდა? ოთხამდე მაინც ხო ვერ შეწვავ. რატო? აი თუ არ წახვიდე ამინც ხო დაელოდები. ხო და მაგას ვანგარიშობ. ხო და ერთი ხა ორის ნახევარი, სამის ნახევარი, ერთი ყველა 40 წუთი, ნახევარი საათის მეტი რა გინდა მან? სადღაც გამარჯობა. ბოდიში, აქ ვინმეს მაყალი ხო არ ექნება, ხო არ იცით? მაყალი ხო არ ექნება ვინმეს? აქ არა მგონი. არა. სად შეიძლება რომ ვიყიდო აქ ახლოს? რომ ვიყიდო, სად შეიძლება აქ? მაგის მეტი რა ელიავაზე. ელიავაზე. მადლობა. ელიავაზე. ხო. აჰა. გაიხარე. მან კარგი გაიხარე. ელიავაზე კარგი იქნება. მაშინ ელიავაზე, ელიავა არის აქ. მაგრამ ელიავაზე სად იშოვი გასაჩერებელს? შეხვიდე უნდა გადაიხადო 3 ლარი. კარგსაც კი არა. მაშინ იქ უფრო შორია ბენზინს დაწვავ მაგდენს და. ხო. მაშინ ვაფშე ელიავაზე წავიდეთ. საკარგია რომ შეექმნა. მაგრამ ყველაფერი იცის. თუ გინდა სამგორში წავიდეთ, მაგრამ თუ ელიავაზეა სამგორში რაღაცა წავიდეთ. ხო. მაგრამ სამგორში უფრო ვარიანტი იქნება უფრო კაი მაგას ფიქრობ? არ ვიცი, სამგორში ვიცი რომ ბევრია და ელიავაზე ვაფშე არ მინახავს არასდროს, არც ისიც არ ვიცი სად არის. სვარკა სად არის ეგეც არ ვიცი. ხო, ეგეც არ ვიცი. იქ იცი, დაგინახია. სამგორში? კაცო, სამგორში ის შენ რო ჩადიხარ ხოლმე ქვემოთ ბაზარზე ზემოდან რო ჩამოუყვევ ჩაყოლებაზე, სულ მაყალები არ ყიდე, ხარ გამაგიჟო. იქ გზის იქით მხარეს. შენ რო ყველ საყიდულობ ეთერი რო არის, იმის გზის მეორე მხარეს ესე რო წამოხვალ, აყვები სულ მაყალი მე არ არის. მეზარება, შენი მანქანით წავიდეთ. ჩემი? აბა ამას პარკინგი არა არის. შენი მანქანით წავიდეთ და ეხლა ჯარიმასაც მომარჭობენ კიდე ზემოდან 50-იანს და. რატო კანკალე ბონიტა, გცივა ეხა შენ? მესმის, მე დავჯდები ჩქარა წავალ, ჩქარა წამოვალ. და მაღალი მე მე არ მეზარება. გადაწყვეტილება შენ მიიღე და ეხლა მე რა ვიცი რა. გადაწყვეტილება შენ მიიღე ფული გადაიხადა მე წასვლა არ მეზარებაო. ბონითი წავიყვანო და შევწვავთ მაგ. ეშინია ცოტა ნახე როგორ დაშვი ვაიმე, ვაიმე დაშვი, დაშვი დედასია. დედასია როგორ გაუფართოვდა პატარა თვალები. ეშინია, გადი. აი რა არა არა. ერთი ახალი აზრი მომივიდა კიდე. ხა აბა. რა გვინდა მწვადი ა? ლია დღეს და გუშინ სულ იძახის აჯაფსანდალი გვაქვს, აჯაფსანდალი, აჯაფსანდალი გვაქვს, აჯაფსა, აფსა, ფსა, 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 აჯა, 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 ფსა, ფსა, ფსა. ჩამოვარდება მწვადი. მაგე? ღუდღუდებს, ღუდღუდებს, რადგინა მწვადი და რადგინა დაბადების დღე. იღუდღუდე და ჯერ უნდა მოიტანონ ტორტი ადამიანო. როდის მოიტანენ? არ ვიცი. წამოსულია. მოასწრებ. ვაიმე. აბა ვნახოთ ეხლა. ამასაც როგორ უყვარს ეს? ეხლა ვნახავ სად არის, მოდი. მარგასკები უყვარს, აი რა. სამ წუთში მოვაო ისა. თემური მოდის სამ წუთში. მე ის თემა მეგვარს. იკა. თემური სამ წუთში მოდის. თემური მოდის სამ წუთში. ჩვენ წავიდეთ მერე. სად არის? დადიანზე. აუ, ერთთან არის უკვე. ხო და ძალიან კაი გასო. მოსულა თემო. ეს ცივ ამზად ჩააცვი, ჩააცვი ტანსაცმელი. სად არის? და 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 ნახე ტროტები როგორ ზის. ჩააცვი კანკალე. აბა აბა რაც გინდა ამოდენა. ამოდები, აი ხო, სამი არის. ჩააცვი, ნუ რა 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 რა. რატომღაც ვერ ჩავიმაგრე რა. დაბადების დღე მაქვს. უ უ უ უ და თვითონ ზეცა იქიდან იმას მიშვება, მეხმიანება. აბა. ლუკას უყურებ. ვის? სადა არის იქით არ წავიდე სად მე კარიეროს. ეხა შემოვა ნახე. ზუსტად მოდის? თუ პირდაპირ მოდის, უცხოელია. თუ ავგუსტიდან ამოვა. ის იქ ამოდის. მე რო ვიცი, რუკა მაჩვენე. რუკა კი არა, იცი სად არის გითხრა. მე რო ჩამასხმევინე გუშინ ისა. არა, მანდ არა. მანდ არა. სადაც მანქანებს რეცხავ. მანქანას სადაც რეცხავ იმ ქუჩაზეა. ეხლა ამოუხვევს ბეჟანიშვილზე და პირდაპირ ამოვა იქიდან. გითხარი. ვიცი რუკა, ნახე, მე ერთი დავხედე და ვიცი და ეს რამდენი ხანი უყურებს. აქაა კარფურთან. გითხარი. აუ, მithქარა ერთი საათი. ოღონ აქეთ ბეჟანიშვილზე რო კარფურია იქ არის. ერისთავზე კი არა. კი, ახლა უკვე ამოდის რას უყარს. ამოდის და მთავარი აწი არ დაიკარგოს. სადღაც დაიკარგა. აქ უნდა არა და სწორადაა მონიშნული ნახე. მე გაუგზავნე. გაუგზავნე ისა, ჩავუგდე. ზუსტად არის მოხაზული. რაღაცა შენელდა, მიდი ბიჭო, მიდი. შენელდა და სვეტაფორია, ხო? აა, შუქნიშანზეა. ჩაი დადგი იკა, ჩაი. ვიღე აჯახ სად თან მწვანელობიოთი. აჯაბ სანდას რა მაწვავს 5 კილოს ამწვადე მაგ კაცო. არ გამაგიჟო. კითხე ბოლოს. კითხე აი. მგონი. შეიხვია. ბულგარულ შეიხვია, ჩაიხვია. იცით გოლები? აბა ვნახოთ ეხლა გაცდება რა შემოვიდა. შემოვიდა. ჩამოდის ახ. გემახსის რამეა გაშვება. შემოვიდა, ეზოშია. ეზოში. ტორტი. ის ტორტი დილიდან რო დადგი ჩაი? კაცო, ავადუგე ორჯერ, რა ვქნა მე. ასხია შიგ? გავსებულია. კაი. სანთლების ყიდვა დაგვავიწყდა. არა უშავს, უკვე იმდენი ხნის ვარ, რომ ეგ სანთელი არ მინდა. უკვე იმდენი ხნის ვარ, რომ ეს სანთელი აღარ მჭირდება, უბრალოდ ვიმღერებ. რა ლამაზი დღეა, რა ლამაზი მზეა, იმიტომ რომ დღეს ჩემი და აუ რა ბედნიერებაა რომ დაიბადე. ცუდად რო გავხდი და სანთელია. გაჩერდა. დამირეკე თემურ, დამირეკე. დამირეკე ჩემო ძმა და მეგობარო. მოდი რამდენ ბულგარულები როგორ უყვართ წითლები? მგონი როგორ პარტიას შემოვიდა რამდენი ხანი იმ ეზოშია. არა და ისეთი ის გაგზავნილი ლოკაცია. წესით ეხლა უნდა მოდიოდეს. წესით აი ეხლა ეგ უნდა შემოდიოდეს. ზუსტი ლოკაცია მაქვს გაგზავნილი. მე ჩაუგდე იმ გოგოს. გამარჯობა. მოჩა ბონი. დიახ. უკან სად? ანუ კორპუსის უკან შემოგიყვანთ. აი იმ შენებარე როა მაღალი, იქ უნდა შემოხვიდეთ. აბა სადა ხართ ეხა? მე მგონი ამ შენობის უკან იქნებით ეხა. და უბრალოდ მაგის წინა მხარეს უნდა გამოხვიდეთ. უკან დაიხიეთ. წესით დაგინახავთ მე ეხა თუ იქ ხართ სადაც მე მგონი. ხო, უკანა ეზოშია, მაგრამ აქ ეს ჩამოვიდოდი, მაგრამ ეხა რო წვიმს. არა, უკან უნდა გამობრუნდეთ, საიდანც შემოხვედით. მე წინა მხარეს უნდა მოხვიდეთ. ეხა უკან უნდა დაიხიოთ და გზა მეორე შემოდის აქ. ხო, აი აქ შემოდით, შემოდით. მარჯვნივ. და ქვემოთ მანქანები რო არის, იქ თეთრი პრიუსი და ისინი მანდ გააჩერეთ. იქ ხო, პრიუსი რო აქ გააჩერეთ. ჩადი იკა. ხო, აქ. ჩამოვა ეხლავე. მადლობა. არ გაგვისვენოს. ჰა? იკა? რა თქმა უნდა ტორტიო. ბონი ვინ არის ბონი დედა? ტაქსები დაახლე. ხო. ესეთი ხარჯი ვის ექნება ხარჯი ამ ტას შენ იხდი. ტაქსის ფულს აქვს? აბა ვინ მოგიტანს გლოვოთი რო იძახებ, ვინმე გვჩუქნის თუ როგორ არის? ცელოფანში თვითონ ჩადებ. იმიტომ რომ წვიმს. ეხა აქ განმყუთავთ. ჩამოდის, ჩამოდის. ჩამოვიდეს. მიდი მიიტან. 20-იანია. აბა ვნახოთ პირველად შევუკვეთე სახლურის ტორტი. ჩემს დაბადების დღეზე. და აბა ვნახოთ რა იქნება. ვაიმე რა კაი დასპირტული სუნი ამოვარდა. მე რომ მიყვარს ხილის ტორტებს როა. ვაიმე სუნია ფანტასტიური. ონიაშვილზეა ეს. <gasps> Oh my God! Oh my God! ყუთი ამაცალე იკა. ვა! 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 ვაუ! სანთლები არ მაქვს ხალხო, იმდენი ვიარე და სანთლის ყიდვა დამავიწყდა. აგერ უნდა ჩადე. არა უშავს. მივაწვეთ ტორტები. ერთ წუთი. Happy birthday to me. რა მაგარია, ღმერთო, როგორ მიყარია. გაატარეთ კაცი. სანთლის გარეშე ბღერი ვართ ხო? ღმერთო. ჩადე. ევას დაოძახე. აუ, გაჭრას მოინდომებ, ეხლა გაყიდვას. უნდა დავჭრა, აბა რა უნდა ვქნი? დღეს არ ჭრით, ხვალ ჭრით. ხვალ არა, დღეს არ ჩემი დაბადებაა. რაღაცა კაი ჩანს, ა? სუნია აქ? სუნია, გინია და ჩაყო თავს. დაუძახეთ ევას. ევა მოდი. შეხედე ევა. აჰა. რომელი უნდა დედას? მოდი აბა, ხელით მოკიდე. მოდი აბა. To you. Happy birthday. Deda. Happy yo yo deda. Happy yo yo deda. მსოფლიოში ყველაზე კარგი. მადლობა. ჩემო სიცოცხლე, მადლობა, ჩემო სიყვარული. ვაიმე, როგორ მიყარია. მოდი აბა გავხსნათ. Okay. მოიცა, თხილად, თხილად. მოიცა. გახსნა შენზე იყოს სიმღერა დაუშვა. გავკვანძეთ. Okay. მოიცა? მოიცა. ზემოდან რა არა, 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 იმას იდევს. გახსენით, კრემები. აუ მე და ჩემი თითები? აი. რუდუნი უნდა, რუდუნი. შენც არა გაქვს შანსი? 20 ნაჭრიანი არის. მომეცი, მომეცი. თხილად, თხილად, ბავშვი. მე გაქვს. ვარი მამა. როგორია? კაი. არც გახსენ? დე რუბე. Wait, go this one. ერთ წუთი ადექიდე? ეს გავხსნათ. I help you then. ხო, ოღონდ მოიცა აქ სკოჩი. კიდე დანა მინდა, სად წაიღე? სკოჩიც აქ. რა ამბავია, მოგვეცი ისე ვისდან. სად წაიღეთ კი, მაგრამ და დანა არ მინდა რომ დავჭრა ეს ტორტი. ამითი? მთლიანი ვჭამო? და ესე იგი მთლიანი. Let me help you there. ისე კარგი ტორტია. ეხა ვედე. ზემოდანაც ბლომად აყრია. ძვირფასი. და შიგნით ნახე როგორია. ის. კრემი აქვს, აბა გუშინ მადარტი რო იმას I help you. კრემი არ ქონდა. კრემია there. კი, ამაში არის. I help you there. ეხა ვერ წუდი I გავჭრა და help you. ეს დანა რიანია ეს ოხერი. რიანი გაჭერი? ნივრია. ნელა, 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 ნელა ანდრუს აქ თხილად, აუ, სხვა დანა მომეცი, თეთრი დანა მომეცი, წესიერი დანა არ არის კაცო. ალადი მე მგონი გაიჭრება ეგ ამ დანები. ბოდიში დედა. ესა გაიწირება? ბოდიში დედა. არა, დე, რატო ბოდიში? შენი ბრალი არ არის. უბრალოდ ეს კრემი მინდა რომ ზედ დარჩეს. ის კაი პარკი თქვენ აი ხო მოგეცით ნუ ხო? ახლა აქედან. ეს შევინახოთ ფაქტიურად. რაღაცა ტანსაცმლისთვის ან ხო, რამისთვის. ეს ნაგვისთვის არ არა, გამოვიყენებთ. კრემი იმენა მოდის. ხო, გუშინდელი იყო კაი. ძვირფასი ტორტია. ქუჩეჩი. ხელი მოკიდე იკა. ქუჩეჩი. იქიდან. ხო, მომეცი ეხლა ეხლა. ფრთხილად, ფრთხილად. მოიცა, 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 ერთით მიეცი. მოიცი, აქეთ მომეცი, აქეთ. კაი, უნდა ის, კაი, მიეცი. ა მეგონა წაუსმევდი რა. უსმევდი, მაგრამ რა. მაგრამ დამმარცხდი ორთა ბრძოლაში. კი. ეხა შენ მე მე ბაბუა ვარ. მე კაია, კაია, მაგრამ აქეთ მოდის მოდის. მოკლედ ბევრი ის არ უნდა ეხა თორე დაიჭრა. აჰა. ჭრი? არა, იქ უყუროთ. მე უკვე მწვანეზე ვფიქრობ ამაზე. თეფში, თეფში, ჩანგალი. ჰა? ოხ, კაცო. სულ ან თორნიკე იმაში ვეღარ გამოსულა რა. მოდი შუაზე გავჭრი და ესე დავჭრი. ეს რა არის კაცო ეს პატარები წითელი? ეს არის მაროძინო. მოიცა ევა, მოიცა წყნარად ეხლა. ნუ გაიჯეჯილე. მოიცა არის ჯერ თეფში. ამას დავუდოთ ეხლა. ევა გაიწიე, გეხვეწები და. და წაუღებ, ის მომეცი თეფშერი ამ დროს და მერე შენ მოგცემ და ეს ჩემი ნაჭერია. მომიტანე ახლოს თეფში. თეფში. ეს ვერ შეინარჩუნებს სახეს. ძალიან რაღაცა ადღლიზილია. ჩემი გაკეთებული ვისათ არის. ხო, იმიტომ რომ სულ იმაში. ნახე, პროსტო სავსეა, პროსტო. ხო, მაგარია. შეხედე. ეს შენია, ხო? ხო. ბავშვს მივცეთ ეხლა რაც. კაი, მიეცი, მოდი. ეს მივცე? აბა რა გავაკეთო? შენ დაიდე იქ და აგერ ეხლა მივცეთ ევას. აა მოუჭერი. ბევრი არ მოუჭა, არ ჭამს მე. ვაიმე ჟოლოსი. იმენა ჟოლოს ფანტასტიკაა, აჰა. აა ეხლა შაკნავი დაუდე ამ დროს და წაუღებ. აუ მე რომ მიყვარს ეგეთია. თეფში მინდა, თეფში. ისეც ასე. ეს რაღაც ძალიან და პატარა გვაქვს ეს. ეხლა ვიღაც შეჭამს იმ მეორე ტორტს. ეს რო გათავდება და ეს გათავდება უცებ, მერე შეჭამთ იმას. ესე იგი ჟოლოსია სულ ჩამოჟლუჟებული. არა? და სმაროდინო. ჰა? სმაროდინო. აა. თოლკოს შენ რომელი გვინდა? შეხედეთ. ხო, აი ეს. სმაროდინო, ეს მივცეთ ჟოლო და აბღოთო რამე. ახლოს, ახლოს, ახლოს. ეს თორნიკე მაქვს. ის ანდრია შეჭამს ალბათ თუ არა? ის არ გინდა შენ ის ნაჭერი? ეს არის უზარმაზარი ნაჭერი. მივცეთ მე. ვისაც უნდა, რა ვიცი, არა, ვთქვი რომ ძალიან დიდია თქო. ნუ არ ყველასთვის მოვჭერი თუ არა? მე ამას შევჭამ. ეს შენი იყო, ახალ პირველი იყო აგერ და აი ეგ შენი. დაასვარი ამ. ესაა ტორტი, ხალხო. აბა ბისკვიტიც ვნახოთ. აი ეს მინდოდა. ასეთი უნდა იყოს ტორტი. ესეთი ტორტი არ მიჭამია რამდენი ხანია. არა, დავუძახ. მე ვითომ. ცუდია? ეს არის საოცრება. ესაა სასწაული გოგოებო. მე არ ვიცი პროსტა. ზღაპარია. ბისკვიტსაც ისეთი გემო აქვს, როგორც სახლში გაკეთებულს. სახლური. არანაირი რეკლამა, ჩემი ფულით ვიყიდე. ზღაპარია. არ დაუძახე?.